Ასე ვითამაშებდი 24 საათი. არ დაწებოდი ადრე. მამა ჩემი მასწავლიდა მანქანის დარებას. ხო და გადაუკეტეს დაიანკა. და ვეღარ ვატარებდი იქ. ველოსიპედის დარებაზე, იმიტომ რომ მე ხა დიდი ღომში ვცხოვრობ და ბევრი მანქანა დადისოდი და ჩემ მეუბნებოდა ხოლმე და არ მატარებდი ველოსიპედს. ვიკატავდი. მანქანასაც ვატარებდი. სახში მარტო დავჭე ვითამაშე ბალიშები და მთელ სახში ბუმბულები იფრენენ. გამოკლი თოჯინებს ჩავიცმო დედასთან საცმელს. დავხევ ჩემი სკოლის წიგნებს.